გამარჯობა. ეს ნაკიბერ შეტევალი და ორ გადაცემა ჩავარდნილი ვასმედია და მე მისი მაჟორიტარი წამყვანი ვასიკო ენზელ ოდიშვილი გახლავართ. თქვენი არ ვიცი და მე ისიც არ ვიცი სად გადის ქართული დემოკრატიის შესაძლებლობების ზღვარი. მაგალითად, გუშინ საქართველოს პარლამენტში იმხელა დემოკრატიამ გაიბრწყინა, რომ ევროპას ხომ გაუკვირდა და აზია საერთოდ გამკლევდა. კერძო თვით პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ინიციატივა პარტია ქართული ოცნების ისეთმა რიგითმა დეპუტატებმა ჩააგდეს, როგორებიც გახლავთ დიმიტრი ხუნდაძე, კახაბერ ოქრიაშვილი, დაჩი ბერაია, ენზელ მკოიანი და კიდევ სხვები, რომელთა გვარებიც ვერ დავიმახსოვრე, რა კი სხვა დროს არასდროს გამიგონი. დღეს კენჭს უყრით ინიციატივას, რომლის მიხედვითაც 2024 წელს დანიშნული პროპორციული არჩევნები უნდა ჩატარდეს 2020 წელს. 101 დეპუტატი მომხრე და 3 წინააღმდეგი. კვორუმი იყო 113. ეს ხმები არ არის საკმარისი გადაწყვეტილების მისაღებად. ვაშა მეგობრებო, და კიდევ მრავალგზის ვაშა, რადგან ეს მხოლოდ ქართული დემოკრატიის ახალი მიღწევა არ გახლავთ. ეს ამავდროულად გახლავთ პარტია ქართული ოცნების განვითარების ახალი საფეხურიც. ამჯერად მისი დაპირება ჯერ კიდევ არჩევნებამდე აღმოჩნდა თხუილი. ხო, პრინციპში სხვა რა გზა ჰქონდათ, არჩევნების მერე ვეღარ მოიტყუებოდნენ, მაგრამ მაინც, და ეს კიდევ ყველაფერი არ არის. კიდევ რაღაცები გახდა კიდევ უფრო ნათელი, ვიდრე აქამდე იყო. მაგალითად, მაჟორიტარებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ საარჩევნო სისტემის მაჟორიტარული ნაწილი გასაუქმებელი. და რაც მთავარია, საბოლოოდ გაფანტეს ჭორი, რომ ქვეყანა კულუარებიდან იმართება. აი, რა კულუარებიდან? ახლა ხომ მაინც გაიგეთ ყველამ, რომ ქვეყანას კახაბერ ოქრიაშვილი მართავს და თუ პარლამენტში ვინმეს გოშია, ის ენზელ მკოიანის გოშია. ერთადერთი, რაც საზეიმო განწყობას ცოტათი მიპუჩებს, ერთი რიგითი მოქალაქის დიდი იმედგაცრუება და ფრიად დაღონებული მდგომარეობა. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, გაუტყდა რაღაც. ახლა გთავაზობთ განცხადებას, რომელიც ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ცოტა ხნის წინ გააგრძელა. იმედგაცრუებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ვერ მოხერხდა ხორცი შესმოდა ჩვენს ინიციატივას პროპორციული წესით ნულოვანი საარჩევნო ბარიერის პირობებში ჩაგვეტარებინა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები. სამწუხაროდ, საქართველოს პარლამენტმა ეს ინიციატივა ქართული ოცნების დეპუტაციის ერთი ნაწილის, ძირითადად მაჟორიტარების წინააღმდეგობის გამო ჩააგდო. არა, აი ახლა ამას ნამდვილად ვერ მოვიწონე. ჩუ კაც რა უთხოვია თქვენთვის, რომ ეს სურვილი არ შეუსრულეთ, ჰა? არა, ვერ გავიგე ახლა, მაჟორიტარები ხართ თუ მაჟორიტავრები, ჰა? და თქვენ გონიათ ახლა ეს კაცი ამხელა გულისტკენას შეგარჩე? აი მე. იცით რა სიზამს? არ იცით რა სიზამს? რას და ხვალვე გავა ქართული ოცნებიდან? აბა მაგ პარტიაში ისეთები გადარჩით, რომ რა სისტემითაც გინდა ჩატარდეს მომავალი არჩევნები, მაინც წააგებთ და მაგას ახლა იქ რა გააჩერებს? და მარტო ქართული ოცნებიდან კი არა, პარლამენტთან მიტინგზე ძგავა და მარტო კი არ გავა, ცხვარსაც მიიყვანს. მაგრამ ცხვარსად ისევ ეს კაცო. ვარსკვლავ ცხვირა თხუნელას მიიყვანს პარლამენტთან. ხო და მერე ვნახოთ ახლა ვარსკვლავ ცხვირა თხუნელა მოერევა თუ მაჟორიტავრი. რა თქმა უნდა ვარსკვლავ ცხვირა თხუნელა. იმიტომ რომ რომელ რეჟიმს გაუძლია დიდხანს საქართველოში, რომ ენზელ მკოიანის რეჟიმმა გააძლოს.